გორის ნომერ მე3 საჯარო სკოლაში შიდა საგაკვეთილო დაკვირვების გამოცდის პროცესს განათლების მინისტრის მოადგილე მასწავლებელთა პროფესიული განვითარების ეროვნული ცენტრის დირექტორთან ერთად გაეცნო. შეფასების ჯგუფის წევრებმა სამინისტროს წარმომადგენლებს მათი კომპეტენციის ფარგლებში განხორციელებული საქმიანობის შესახებ მიაწოდეს ინფორმაცია. მასწავლებელთა პროფესიული განვითარების ცენტრი ამჟამად პედაგოგთა შეფასების ჯგუფების ტრეინინგებს ახორციელებს. კურსის ფარგლებში ქვეყნის მასშტაბით 20000 მასწავლებელი გადამზადდება. მასებთა პროფესიული განვითარების სქემის დანერგვის პროცესში ყველაზე უფრო მნიშვნელოვანი კომპონენტი გახლავთ საგაკვეთილო დაკვირვება. ის იქნება შიდა შეფასება თუ გარე შეფასება. რამდენადაც ეს ჯერ ერთი არის ახალი კომპონენტი და მეორეს მხრივ მოგეხსენებათ, რომ პრაქტიკა და გამოცდილება ამხრივ არ არსებობს. ამიტომ პილოტირების რეჟიმში მნიშვნელოვანია დაიხვეწოს ის რუბრიკები, რომელსაც შეფასება. მასწავლებლის პრაქტიკული საქმიანობა ის მორგებული იყოს ყველა საგნის მასწავლებელზე და ყველა სიტუაციაზე და თვითონ მასწავლებელს ლოდეს განვითარების საშუალებას არ იყოს დამთრგუნველი და შედეგზე ორიენტირებული როგორც მოსწავლის მხრიდან ასევე მასწავლებლის საქმიანობის განვითარების თვალსაზრისითაც. შერჩეული იქნება სხვა სკოლებიც ამ პროცესისათვის, არა მარტო ქალაქის სკოლები, არამედ ჩვენ ნახავთ სოფლის სკოლებსაც სხვადასხვა გეოგრაფიულ სივრცეში და სხვადასხვა სიტუაციებში გამოცდით ჩვენ ამ ინსტრუმენტს და საბოლოო ჯამში ჩვენი მიზანია რომ რაც შეიძლება დახვეწილი ინსტრუმენტი დაიდოს. იყო კრიტიკული მოსაზრებები, გამოვხდით რა არის მისაღები, განვიხილეთ რუბრიკა და ფიქრობთ რომ შემდგომში მოხდება ამისი ადაპტირება, მორგება ახალ პროგრამასთან და ალბათ გამიმარტივებთ მომავალში პედაგოგების შეფასებას. შეფასების გუნდს უდიდესი პასუხისგებლობა აქვს აღებული, ჩვენ კარგად ვითავისებთ ამათ და ფიქრობთ რომ ეს დიდი პროცესი რაც დაიწყო პედაგოგების ჩართულობით მიმდინარეობს.